შეფასება არ დაიჭერს არავის. არ შეიძლება თლათ ასეც. ცოტა თუ არ იქნა ყურადღება მიქცეული, ყოველთვის პატარას პატარა მოყვება, პატარას პატარა და მერე გამრავლდება. ასე რომ ყველასათვის არაა საჭირო. ეგ აკრძალვით მაინც არა ეკრძალება და რამე სხვით შეიძლება მსუბუქი საშელის რო შეცვალო. ანუ მოგწონთ ეს ფაქტი, გადაწყვეტილება? ალბათ. არ უნდა იყოს საერთოდ. რატომ? რას ვია რატომ? პლანი ვის უნდა დღეს ეს ახალგაზრდების გაფუშება და ახალგაზრდები რომ ეჩვევიან ამას, მერე იქეთ იქეთ რა უკეთესობა იქნება, უარესობა იქნება. ტყუილის შეფასება როგორია? ტყუილია. რა არის ტყუილი? დაიჭერენ ყველა ვარიანტში. საიდან იცით? რავი, ინტუიციით. ანუ არ ენდობით? არა. რა მხრივ იქნება უარესი? რა იქნება და ეს ახალგაზრდები შეიძლება თანდათან მთლად გადაიერთონ იმის იმაზე, რა ქვია, პატარა სკოლიდან მეათე კლასელები ისინი რო არ იქნება ჯარიმა და საშიშრება რო არ იქნება, конечно, ყველა დააბირებს მაგის იმას მოწვევას. შეიძლება უკეთესი იყოს, შეიძლება უკეთესიც იყოს. გენეტიკურად არის წინასწარ განწყობილი. ხო იცი, რასაც ესე იგი უმალავენ ბავშვს, იმას მისდევს და შეიძლება უკეთესიც იყოს, არ ვიცი. უნდა დაიჭირონ. აბა როგორ? უნდა დაიჭირონ. და საერთოდ უნდა აიკრძალოს ამის ისა. ესაა ჩემი აზრი. დაიჭირონ უნდა. ხოშიანი. აბა რა, თავისთავად არც უნდა დაიჭირონ. სადღაც ნუ რავი, არც მაქვს გასინჯული, არც მოწვეული, მაგრამ როგორც ასეთი მისაღები მიმაჩნია მე მაგალითად. მოწიონ, ჯობია. არ ვეთანხმება. რატომ? რატომ და არ შეიძლება. რატომ? აი დაიღუპება მომავალი თაობა.